ვუთხარი რომ აი მაგრამ საფლავებს მაინც ნახაო სამი ადამიანი საფლავი არის იმეზოში სულას ვალენტინმა თქვა და ნუ მეუთხარი რომ მაშინ ჩემი ვაჟიშვილი დახვდებათ თქო და ჩემი ვაჟიშვილი დახვდებათ დახვდა ცოტე კარებში და თორმე იქიდან პირდაპირ მე ვიცი არა ფარული არ ჭირდებოდა ღია ფანჯებიდან პირდაპირ იღებდნენ და ახლა აქ მოსარიდებელი არაფერი არ იყო ამაზე ბევრად ესე იგი დიდი საქმეა ჩამოსული დონის ოსტოვიდან რომელიც არ მინდოდა ჩამოსულიყო პირდაპირი პოსტით ამას ვინ ჩაიგდებდა ხელში მე ძალიან კარგად ვიცი და სადაც გააქროდა ამიტომ მე ვთხოვე პირადად მე ვიყავი ეს ადამიანი რომელმაც ვთხოვე რუსეთის ელჩს მის მოადგილესაც რომ დამეხმარეთ რომ ექნემ დიპლომატიური გზებით შემოვიდეს ეს დოკუმენტი რათა არ დავკარგო ის დასკვნა რომლის საფუძველზეც თქვენ იცით რომ ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების მოწმობა არ ქონდა 2009 წლის აპრილამდე წარმოიდგინეთ თქვენ ახლა ამ წლამდე დიახ არა უტინობ კი არა შეგდებულა შეგნებულად რაკეთეს როგორ ადამიანი მოკლეს 9-ჯერ დამარხეს 9-ჯერ მოიღეს და არის ხო გარდაცვალების ვითომ რო კითხო ამათ ექსპერტიზა ჩაუტარეს აქ და ეს განათლებული თამარ დეკანოსიძე დიპატისცემდი მას როგორც ექიმს პათანატომს არაჩვეულებრივი პიროვნება ბრძანდებოდა ძალიან ერუდირებული და თავის საქმის უბადლო სპეციალისტი, მაგრამ ვინ მიუშვა თამარ დეკანოსზე? ბატონი ვახტანგ ბოჭორიშვილი, ვინ მიუშეს იქამდე? მაინდამაინც ავთანდილ ბარგიანი უნდა მიჭრილიყო იქ. რა უნდა ენახა? თავიანთი დასროლი ტყვია, როგორ წავიდა იქ? რა უნდა დაედგინა მას? ერთი მაინტერესებს და ისინი, ვინც მისასწრებელი იყვნენ და შევარდაძემ განაცხადა რომ ჩვენო გერმანიიდან და უცხოეთიდან ჩამოვიყვანეთ ორი სპეციალისტიო. შენ მაინ მე რატო არ მითახვდე? მე ჩემი წარმომადგენელი ვინ მომყავს? შენ თავის გასამართლებლად გინდა ორი კაცი ჩამოიყვანო? ორს კი არა, ას დაიქირავე. აი ახლა ეს როსტოვიდან ოფიციალურად საერთაშორისო სათანადო მოგიტანეს ეს ის დასკვნა. და იმან ვალენტინმა მოიტანა და იმ პოემას აჩვენებენ ტელევიზიაში. ზოლებიანი პერანგი როაცია და ის გადასცემს ამას და ვითომ გადასცა რაღაც ატობური ის ღილაკი გადასცა რომ ეხა ხელი დააჭი ამაც საქართველოს აფეთქეო. ეს არის უცხობა, ეს არის არამზადობა, ეს არის ისეთი ბინძური ცილისწამება, რომელსაც ვერავინ ვერასოდეს ვერასოდეს ვერაიცილებს და ვერ გაიქცევა. როგორ მამის დასკვნის ხელში გადაცემა თუ დანაშაულია მაშინ ჩაგეტარებინა თქვენ ჩემი თანდასწრებით მე ჩამოვიდოდი საქართველოში როგორმე მოძებნიდი იმ ექსპერტებს, რომლებიც ობიექტურად შეაფასებდნენ ყველაფერს, მაგრამ თქვენთვის რომ ეს არ იყო მისაღები, რატომ არ დააფიქსირეთ? თქვენ ხელში იყო რეესტრი და ყველაფერი. რატო არ დააფიქსირეთ? მე რატო დამჭირდა წელს აპრილის თვეში ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების მოწმობის საღება? აი რატო დამჭირდა წელს? მალავს ვერ რომ გარდაცვლილი იყო? რა ვიცი? და ისიც აცეთ სახელმწიფოში აი ასეთი უძდეობა არ ხდება. როგორ შეიძლება პრეზი იმიტომ რომ იქ უნდა დაეწერათ გარდაცვალება მიზეზი? მიზეზი იყო დასა. და ერთიეთო მაი ესე და თან საზოგადოებასაც ატყუებდნენ რომ აჰა არასებს ზიად გამსახურდიას გარდაცვალების მოწმობა. მაშასა და მიგი ცოცხალია და თქვენ ხომ გახსოვთ ეს მოარული ჭორები რომ დადიოდა თელ საქართველოში რომ არა ზიად გამსახურდია უცხოეთია იქ არის იქ ნახე აქ ნახე და რაღაც პრესაში რომ სისულელეები იბეჭდებოდა თქვენ ხომ ძალიან კარგად გახსოვთ მოწმეები მე მაქვს ის გაზეთები ყველაფერს ნახული ასე რომ ამას ვერ გააქცევიან და რის გამოს ზოგიერთებს თავის გადარჩენის მიზნით უნდა და აი ეს დო გაეხანგრძლივინა ვერავინ ვერ გაიხანგრძლივებს თავს იმ ამით იცით თავის ვერც ავტორიტეტს და ვერც იმ დანაშაულს რომელიც ჩაიდინა ეს არის ისეთი დანაშაული რომლის გამოსყიდვა არ შეიძლება ხო შეხეშ ხალბათ მანა საშინელი ის არის ეხლა მეც მომათავსეთ ეხლა როგორ ჯაშში მე ხა მეც მომათავსეთ მე რო საპრობილეში რომ მე ბატონი იმას ბატონის მეთი მის უწმინდესობას ალექსი მეორეს მადლობა გადაუხადე მიმართე რამოდენიმე გზის წერილით აბა რამე რა გამეკეთებინა ხა თქვენ ხელში ჩამეგდო რომელთა რომელიც ფული ფულ
pulit მელაჭებოდით? 3 მილიონი რატომ უნდა დაიჭასო? თან პირველ წასვლასო. თან პირველი წასვლა, მეორე წასვლა სხვა იქნებოდა ეს. რაზია ლაპარაკი? მე გვარად იმიტომ დავასახელე, რომ არასოდეს ჩემს თათქმში ეჭვი არავინ არ შეიტანას. თალმანერა საშეღლება არა ეს თქვენობებით, ბარბაროსობა როგორც თქვენ მოგვიყვება. აი მე მინდა რომ გავახსოვთ ერთი რამ. მე მინდა რომ ერთი რამ ფაქტიკად გაგაცნოთ. იცით, ეხა ეს გადაწყვეტილება, რაც მე მივიღე გერმანიასთან დაკავშირებით, ვიცი რომ ეს არის ძალიან ძიმე საქართველოს მოქალაქეებისთვის განსასწრებლად, იმიტომ რომ თავისთავად, როდესაც ქვეყნის პირველი პირის ოჯახი ამ გადაწყვეტილებას მას მიიღებს, მე გულისხმობ ჩემ თავს. ეს იგი რაოდენ ძიმე მდგომარეობაში უნდა იმყოფებოდეს, რომ მისი უსაყვარლესი სამშობლო დატოვოს, ჩეჩნეთში ვტიროდი, რომ თბილისში, თბილისთან ახლოს ვიყავი ჩეჩნე, გროზნოში ყოფნენ, სულ ყოველდღე პირუსი ვიყავი და ბაება, ცრემლი არ მოცილებია ჩემ თვალს. ყოველდღე. ეს იყო რაღაც საშინელება და როდესაც ზვიადის ეს ამბავი დაემართა, რომ მომიკლეს ზვიადი, მაშინ უთხარ ჩემ თავს, მანანა მაშინ რა გატირებდა, აი სატირალი ეხლა ქონია, თქო. მე საქართველოსთან განშორება ისე განმიცადე, რომ ვერ წარმომედგინა და ეხლა იცით, ისეთი რაღაც ცივი გონებით მიუდექი ამ საკითხს, იმიტომ რომ არ შემიძლია აი ასეთ საზიზღად პირობებში, ასეთ საშინელი დამცირების და ზეწოლის ქვეშ ყოფნა. მე ჯობია, თხოვა კიდეს დამაპატიმრე, თუ რამე დანაშაული ჩავიდინე, დამაპატიმრე, თქონ ვიცო უნდა მქონდეს ჩემი სტატუსი, არა? ასეთ სახელმწიფოში პრეზიდენტის ოჯახი, მეუღლე, აი ასეთ მე არის ესე იგი რეპრესიები, ეს აშკარა რეპრესიები. რეპრესიაზე უარესია. რეპრესიაზე უარესია, რა უფლება გაქვთ, ვისა უფლება გაქვთ, ვისა დამსახურება გაქვთ, ერთი დავიწოთ, ერთი ჩამოვთვალოთ თქვენი დამსახურებები ბჭყალებში და მოდით მე ჩვენ დამსახურებები საერთოდ არ შეიძლება რომ ჩამოითვალოს, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ხელთ ის დოკუმენტები, ის მასალა ყველაფერი თქვენს არქივებშია და იმ არქივებს იმიტომ აზიხართ ისე მაგრად რომ არ გინდათ გამოჩინოთ, მაგრამ ნუ გეშინდათ რომ მოვა მაინც გამოჩნდება ისე როგორც არაფერი არის დაფარული, რასაც ერთი წუთით, ერთი წუთი მე მინდა იცით რა, ცოტე გამსახურდიას დღესაც აკრძალული აქვს კანონით მინიჭებული უფლება. ეს არის 76 მუხლი, ესე იგი ბრალდებულის უფლებები. სადაც აი მე დაგიფიქსირებ მხოლოდ პატარა მონაკვეთს. ეს ეხება რომ ესე იგი მას აქვს უფლება ქსეროქსით გადაღებისა, საქმის გაცნობის უფლება. ეს როგორ შეიძლება ადამიანის მიმართ საქმე აღძრა და არ გააცნო რის რაში არის ბრალეული, ხო? და აი აქ არის რომ ესე მოძიება, ესე იგი ჩემი ადვოკატის შუამდგომლობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებათა საპროცესო დოკუმენტების ქსეროასტები, რომელთა გადაღების ხარჯებს გაიღებს ჩემი დაცვის მხარე. აღნიშნულ მტკიცებულებათა გასმობა საშუალებას მომცემს ერთიანი პატიმრობის და 38 დღიანი სიმშილობის მანძილზე ბოლოს და ბოლოს ვიცოდე, მამხელს თუ არავინმე რაიმე დანაშაულის ჩადენაში, ან რაში მდგომარეობს ბრალდების მხრიდან მტკიცებულებები, ან საერთოდ რა უდევს საფუძვლად ჩემს ხანგრძლივ პატიმრობას, აღნიშნული საშუალებას მომცემს თანახმად საქართველოს კონდემ 76 მუხლის პირველი ნაწილისა დავიცვა ბჭყალებში, რასაკვირველია, დავიცვა თავი წაყენებული ბრალდებისაგან, ბჭყალები დახურულია. მოგმართავთ, დაიცვათ კანონის უზენაესი პრინციპი და დაუყოვნებლივ დააკმაყოფილოთ წინამდებარე შუამდგომლობაში. ეს მესამე შუამდგომლობა მისი. და ქალბატონმა ქეთევამა რამდენი გაგზავნა, ეს უკვე ამას თვლა აღარ აქვს. დაყენებული ჩემი კანონიერი მოთხოვნები, უკანონო პატიმარი, ცოტე გამსახურდია. ხელსაწეს ვინმე ჭაბაშვილი დაწესებულების იმ სადაც პატიმრობაში იმყოფება და ასევე მის სამკურნალო დაწესებულების დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ბუთლიაშვილი. ასე რომ აი ეს დოკუმენტები შემოკარგებო არის ყველაზე სამარცხინო და იქიდან გამომდინარე ბატონო დავით, იქიდან გამომდინარე რომ ჩემი შვილის მდგომარეობა გამძიმდება ახლა, იმიტომ რომ მან 38 დღიანი სიმშილობის მერე დაიწყო ახლიდან ეს სიმშილობა, ორგანიზმი აბსოლუტურად გამოფიტულია, ანემია აქვს მას.
და აქედან გამომდინარე ორგანიზმს აღარ შესწევს უნარი რომ ის რა ენერგიაც იმ პერიოდში ქონდა და დაიწყო ეხლაც იმავე ენერგიით ვეღარ გადავიდე და დავარდება კი არა საერთოდ რა დაემართა მან კაცმა არ იცის მეთმა იცის მართალია მაგრამ აი მე ყველანაირად მე მოგვართავთ ასე რომ პასუხის გებლობას ჩემი შვილის სიცოცხლეზე პირადად ბაკისებ